წიგნის ზიარების, სულის აღცრულების, ზეთაზიარება, ფურცელსათაური, გზანი დიდებისა, სულის აღმერთების, ქვათა სათაური, ზენათელთა რწმენა. ეს ხომ ცნებანია, სულის ზეგანგება, ქვათან ცმინებანი, ის კვლავ იწერება, ქვანი დიდებანი, სულის ღიარება, სულის ზემტკიცება, ზეთა იათკარი, ზეთა მცნებათნება. ეს ხომ ნათელია, სულის აღქმის მცნება, ის არ დასრულდება, ზეთა აღქმის ნება, ეს ხომ კარნახია, ქვათან ცმინებანი, ქვათან თანისია სულის ზემცნებანი. და შენ გადაშალე იაცმენის მნება და შენ აღიარე სულის განდიდება, დარიგებანი ზეთქმანნი იათა სულის მობნევა, ახსნათა სულის დიდება, ზიართა სულის მისია. ფიფლო ქვათმთლელი, ეს ხომ ისევი.